იცით რომ მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვიყავი არასოდეს. წინა არჩევნები მოვიგე თქვენი ხმები. ჩემი უბრის მოვიგე, თქვენი უბრით მოვიგე. Да, ღირსეულად მოვიგე და ღირსეულად ვაპირებდი ღირსეული საქმეების კეთებას. Როცა შევედი საკრებულოში, ამირჩია საკრებულოს თავმჯდომარე. ავტომატურად გამიჩნდა მტრები ბესელიას დამადობრდნენ. მე არ ვემორჩილები დირექტივებს, მე არ ვემორჩილები კლანებს და მე ვერ დავემორჩილებდი ბესელიებს და ბესელიებს. მოხდა ისე, რომ იყო შემოთავაზება და ამეტოებია საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობა. გადასულიყავი გუბერნატორის მოადგილედ, ან ნებისმიერ სამინისტროში ნებისმიერი დეპარტამენტის ხელმძღვანელად. დაზეც მიიღეს პრესიერი უარი, იმიტომ რომ მე ვალდებული ვიყავი თქვენთან, ხალხთან და მეტი არავისთან. ამიტომ სამი თვის თავზე მოხდა ჩემი იმპიჩმენტის ესეთ გადაყენება. მთავარი გეტყვით სამი თვის მანძილზე, რა გავაკეთე, რას მივახციე, რას ვერ მივახციე. ერთი რაც მთავარი ემოცანა მქონდა პირველ დღეებში მივახციეთ იმას, რომ საერთო მეგობრებით მოვიზიდეთ 2 მილიონი ლარის ინვესტიცია ქალაქში. მინისტრი იყო შავლიაშვილი და ლამის მუხლებში ჩაუვარდით და 1 მილიონი ლარი ცენტრალურმა ბიუჯეტმა გამოგვიყო კალის რეაბილიტაციისთვის. ასევე მოხდა ის, რომ დუტიფრის სასაწყობე საერთაშორისო ტერმინალი გახსენდა ნაბადაში. პირველი უნდა მოხდეს ქალაქის კალის რეაბილიტირება და საბავშვო ატრაქციონების გაშენება, აღმაშენებლის ქუჩის ქვაფენილებით დალამაზება და იქა თანამედროვე სტანდარტების ინფრასტრუქტურის შექმნა, ნაბადის მალთაყვის და კუნძულის უბნის სანაპირო ზოლების გაკეთება. მართლა მიყვარს ჩემი ქალაქი, მე ვალში ვარ თქვენთან, რომ დაგმერდით და ვერ შეგისრულეთ და მართლა ვიცი, როგორ შეიძლება განვითარდეს ქალაქი ფოთი.